მოსაცდელში კვლავ ბევრი ელოდება თავის რიგს. მათ შორის ეს რამდენიმე ახალგაზრდა, რომლებიც ჯიურის განსხვავებულ გამოსვლას პირდება. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია? ავთო. დაიდან ხარ? თბილისიდან თუ? გურული ვარ. გურული ხარ? ო. და რით უნდა გაგვაოც ავთო? ავტოებით. რითი? სალტოებით? სალტო. დაიწყე აბა. რამდენი წლის არის? რამდენი წლის ხარ? 9. ერთი რაღაცა მაინტერესებს. რამდენი ხანია რაც რა მითხარ დაკავებული, მეტყველო ეს მართლა ბევრ მუშაობას მოითხოვს. მე პირადად სამი წელი ვარ დაკავებული. რამდენი წლისები ხართ? 19, 17, 15 და 9. ავტოსთვის არ არის საშიში. 9 წლის არის. ჰავი, თავშებლებსგან გვაქვს. ნებართვა აღებული. და ეს ყველაფერი თქვენასწავლეთ? კი. არა, ნუ ძალიან იცი რა იყო, სერიოზულად მაგარი დონის ანახაობა. მე მაგალითად დასაწყისი იყო ძალიან ეფექტური. ხო, უცხოეთში მეგონა თავი, სადაც სპეციალური ეფექტებით მიუზიკლები იწყება ხოლმე. ხო, თქვენ რაც გააკეთეთ, ეს ნამდვილად საერთაშორისო ხარისხის შთაბეჭდილების მომტანია ამ მიმართულებით და ხოჭა. მეგონი იცით რა, პირდაპირ თქვა. იგა, რა თქმა უნდა, სამი კი, მე ჯერ მეპარება. მადლობა. ის ნომერი მართლაც გამორჩეული იყო.